შუახევის მუნიციპალიტეტის სოფელ მახალაკიძეების საჯარო სკოლა დღეიდან ფრიდონ მახარაძის სახელს ატარებს. სასწავლებელს აფხაზეთის ომში დაღუპული მეომრის სახელი მიენიჭა. გმირი მეომრის სახელობის სკოლის პედაგოგებმა და მოსწავლეებმა დაღუპულის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გამართეს. მახალაკიძეების საჯარო სკოლას ფრიდონ მახარაძის სახელი სკოლის დირექციისა და ხულოს მუნიციპალიტეტის გამგეობის ინიციატივით მიენიჭა. საღამოს დაღუპულის ოჯახის წევრები და ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მე თვითონ მამა და ჩემი ოჯახის ყველა წევრები გვიამაყება, რომ ფრიდონის სახელი ამიერიდან აი ჩვენ სკოლას მიენიჭა და მომავალი მთავრები აღიზრდებიან ჩვენ სკოლაში. მოხდა სამშობლოსათვის თავდადებული პიროვნების გვარდღის დაფასება. მოხდა სკოლაზე სახელის მინიჭება. მე ვფიქრობ, ეს არის ცოცხალი მაგალითი იმისა, თუ როგორ ფასდებიან გმირები და ცოცხალი მაგალითი იმისა, თუ როგორი სულის ადამიანი უნდა გაიზარდოთ მომავალი თაობა. ეს არის ძალიან კარგი გადაწყვეტილება მინდა გითხრათ, რომ ფრიდონ მახარაძე იყო ჩემი უახლოესი მეგობარი, იყო განსახიერება, პიროვნება ქართველი კაცისა, ქართველი მამულიშვილისა.